საფოსა და ჟურნალში ახალი საბაზისო სკოლა გაიხსნა ორსართულიანი თანამედროვე სტანდარტების შენობა ძველი სასწავლო დაწესებულების მიმდებარედ აშენდა და ის ას მოსწავლეზეა გათვლილი. სასწავლო დაწესებულება ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. Akande ager mezobeli isa shenoba da im shenobashi iqnen avariur shenobashi ძალიან საფრთხე იმაში ყავდა ბავშვები, მაგრამ ეხლა მადლობელი ვარ ყველას. მალე დაიწყება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, სარფის სკოლის ახალი სკოლის მშენებლობა. რამოდენიმე სკოლას უტარდება რეაბილიტაცია და ეს პროცესი მუდამ გაგრძელდება. აი ესეთი პატარა სოფლისათვის, რომელიც ზოგადად ჟურნალია, ეს არის ერთ-ერთი ლამაზი, კოხტა და საინტერესო პროექტი, და მე ვფიქრობ უკვე სკოლას პედაგოგურ კოლექტივს ყოველნერ საფუძველი აქვს იმისათვის, რომ მთელი ყურადღება გადაიტანონ სასწავლო პროცესის შინაარსზე, ხარისხზე და მიაწოდონ ისეთი ცოდნა ბავშვებს, რომელიც მათ გამოადგება ცხოვრების ყველა ეტაპზე.